15 დღიანი პატიმრობა ბიძინა ივანიშვილის სადღეგრძელოს გამო. მეგობრებთან ერთად მყოფი რამაზ გულიაშვილი 17 აპრილს სამართალდამცველებმა საჩხერეში ერთ-ერთ კაფეში დააკავეს. იმავე დღეს სასამართლომ გულიაშვილს 15 დღიანი პატიმრობა შეუფარდეს. დაკავების ოფიციალური მიზეზი ხულიგნობაა, თუმცა რამაზ გულიაშვილის თქმით ის სადღეგრძელოების გამო დააპატიმრეს. 15 დღიანი პატიმრობის მიზეზის გასარკვევად რამაზ გულიაშვილს სამსახურში შეხვდით. ის წლებია ბიძინა ივანიშვილის კუთვნილ ქართულ ჯგუფის საჩხერის ოფისში მუშაობს. გულიაშვილი იხსენებს, რომ 17 აპრილს საჩხერეში ქართული ოცნების ოფისის გახსნის აღსანიშნავად ათამდე მხარდამჭერი რესტორანში შეიკრიბა. იყო ბატონი ბიძინა სადღეგრძელო და იქ იყო ასეთი შეძახილები, რომ გაუმარჯოს ქართულ ოცნებას და გაუმარჯოს ყველა მთელი ზალა აყვა. სადღეგრძელოს გულისთვის მომისაზრეს 15 დღიანი, აბა სხვა არაფერი არ დამიშავებია იქ. გულიაშვილის თქმით, სადღეგრძელოების მეზობელ მარიდას და მსხდომი რაიონის მოსამართლე და პროკურორი ისმენდნენ, რომლებაც ამის შესახებ პოლიციას მალევე შეატყობინეს. რამდენიმე წუთში კი სამი ადამიანი, მათ შორის რამაზ გულიაშვილი, პოლიციის თანამშრომლებმა რესტორნიდან გაიყვანეს, თუმცა პოლიციის შენობაში მხოლოდ გულიაშვილი წაიყვანეს. ის იხსენებს, რომ დაპატიმრებამდე სამართალდამცველები მას პოლიტიკურ შეხედულებებზე ესაუბრებოდნენ. მეორე დღეს კი პოლიციელებმა მისი ორი შვილი დაიბარეს. საჩხერეში კიდევ ერთ ფარს იხსენებენ. ქართული ოცნების მაისურის ტარების გამო მუხრან ტიბაროიძეს რამდენიმე დღის წინ შეურაც მყოფელი სიტყვებით საჩხერის გამგებელმა მიმართა. დამიქნია ხელი. მე მეგონა მეთქი ხელოსანი რომ არ მიცნო და მივალ გუგეთეთ. რა ვარც მივედი. მამაჩედა ბიჭო ესე მითხრა. მეთქი რა არის თქო? რა მაიკა გაცვიაო? უთხარი ბიჭო, რა ის კადრულო თქვა? მე მიცნობ, ხო მე მითხრა, უეცრად მოაყოლა სიტყვა. ვერა თქო მეთქი, გამგებელი ვარ რაიონის. მეცხრე არხის მასალების საფუძველზე ფარტის გამოკვლევა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენლები იწყებენ. რეალურად ადგილი აქვს ერთი პოლიტიკური, ანუ ადამიანზე ზეწოლას, ხომ, იმისთვის რომ მან შეიცვალოს თავისი პოლიტიკური მწამსი, რაც არის აბსოლუტურად არასწორი. საჩხერეში მხარდამჭერებზე ზეწოლა 13 იანვარსაც მოხდა. ქართული ოცნების შარფის დარებისათვის ადგილობრივი სამართალდამცველები ფიზიკურად გაუსწორდნენ არასრულწლოვან, შემდეგ კი გაუმარჯოს ივანიშვილის შეძახილისათვის რამდენიმე საჩხერელი სასტიკად სცემეს.